ყვარელში დამსახურებული არტისტის ირაკლი მათიკაშვილისა და ქორეოგრაფ სოსო ფუტკარაძის ვარსკვლავი კოტე მარჯანიშვილის სახელობის თეატრის წინ საზეიმოდ გაიხსნა. მათ მოღვაწეობას უკავშირდება მუნიციპალიტეტში კულტურული და თეატრალური ცხოვრების გამოცოცხლება. ქართული ხელოვნების განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის ირაკლი მათიკაშვილსა და სოსო ფუტკარაძეს მიღებული აქვთ უმაღლესი ჯილდო ხელოვნების ქურუმი. ასევე არიან ყვარლის საპატიო მოქალაქეები და ღირსების ორდენის კავალრები. პირველი შემთხვევა ეს ყვარელში და კარგი საფუძველია. კარგია რომ უკვე რაღაცას მიეცა ნიშანი იმისი რომ აი ასეთი ხალხი, ასეთი ხანდაზმული ხალხი, ასეთი მრავალ საქმეში გამობრძმედილი ხალხი და საქმის გამკეთებელ ხალხს დაფასება უნდა და ასე დავფასდით ჩვენც, რა ვიცი, მე მგონი და მადლობის მეტი არაფერი არ მეტყვის. ემოციაში ვარ ძალიან. იმ ქალაქში, სადაც დაიბადა დიდი ილია ჭავჭავაძე, დიდი კოტე მარჯანიშვილი, დიდი ვახტანგ ტაბლიაშვილი. ამას დიდი ბედნიერება კიდე ვარსკვლავი გაიხსნას პირველი და შენი. უღრმესი მადლობა ყველაფრისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო დღეს და არის დღეს ყვარელში, ყვარლის მუნიციპალიტეტში. ბატონი სოსო ფუტკარაძე, ძალიან ცნობილი დაფასებული ქორეოგრაფი, რომელმაც არაერთი თაობა აღზარდა ყვარელში და ირაკლი მათიკაშვილი, რომელიც ასევე დღეს ყვარელმა დააფასა იმით, რომ ერთ და მეორე ხელოვანს გაეხსნა ვარსკვლავი. უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო საზოგადოებას. ყველაზე დიდი დაფასება ხელოვნებისთვის არის ეს, როდესაც საზოგადოება, ადამიანები გაფასებენ და შესაბამის აპლოდისმენტს გიკრავენ. ეს არის სწორედ ხელოვანის ძალიან დიდი ღვაწლის დაფასება.